საბურავი ავტომობილის აგრეგატია, რომელიცაც ის უშუალო შეხებაში აქვს ზედაპირთან. შესაბამისად, მასზე დიდწილად არის დამოკიდებული ჩვენი უსაფრთხოდ გადაადგილება. იმისთვის, რომ ზაფხულის ცხელგებს მომზადებული შეხვდეთ, საჭიროა ზამთრის საბურავი ზაფხულის საბურავის ჩანაცვლება. ამის საჭიროება მაშინ დგება, როდესაც ტემპერატურა +5-7 ცელსიუს გრადუსს გადაცდება. საქართველოში კი ათვლის წეტილად შეგვიძლია გაზაფხულის დადგომაც მივიჩნიოთ. ახლა თეგეტა საბურავების გაყიდვების კონსულტანტი გაგვაცნობს იმ ბრენდებისა და სერვისების ჩამოყალიბებას, რომელსაც თეგეტა გთავაზობთ. ხაურეზი. მოგესალმები ნიკა. გვაქვს პრემიუმ ბრენდის საბურავები, როგორც არის მიშელინი, ბრიჯსტოუნი, კონტინენტალი, დანლოპი. გვაქვს ასევე საშუალო კლასის საბურავები, როგორც არის გუდრიჩი, ფალკენი, უმო. და გვაქვს თავისთავად ბიუჯეტური კლასის საბურავები, როგორც არის ჰაიფლაი, რაიკენი, როიალ ბლეკი. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საბურავის საწყო ბალანსირება შედის ფაში. 5 წლის შემდეგ საბურავი კარგავს ვარგისიანობას და აქვე მინდა აღინიშნოს ისიც, რომ ჩვენთან ასწორებენ დისკებსაც და ხდება ასევე აზოტით დაბერვაც. რატომ უნდა შევცვალოთ ზამთრის საბურავი? ზაფხულის საბურავი ზამთრის საბურავთან შედარებით გამოირჩევა ცვეთი ზაბალი კოეფიციენტით. აქვს წყლის გამტარი ღარები უფრო ფართე, ასევე გათვლილია ცხელი ზაპირზე სამუშაოდ და უფრო საიმედოა მკვეთრი მანევრისას. აქვე მინდა ვისაუბრო მნიშვნელოვანი სერვისის შესახებ, რომელსაც თეგეტა მოტორსი გთავაზობთ. მათთვის, ვისთვისაც პრობლემას წარმოადგენს გამოცვლილი საბურავის შენახვა, თეგეტა გთავაზობთ სპეციალურ საბურავების სასტუმროს. ეს არის სივრცე, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია შეინახოს თავისი გამოცვლილი საბურავი, როგორც მოკლე, ასევე გრძელვადიანი პერიოდით. გარდა ამისა, შეგახსენებთ თეგეტა კომფორტის სერვისს. საბურავების შეძენის შემთხვევაში ჩვენი პერსონალური მენეჯერი სრულიად უფასოდ გადმოიყვანს თქვენს ავტომობილს სერვისში, უზრუნველყოფს თქვენს მიერ შეძენილი საბურავების შეცვლას და ავტომობილის უკან თქვენთვის სასურველ მისამართზე დაბრუნებას. დღეისთვის სულ ეს იყო. გახსოვდეთ, თქვენი ავტომობილის საბურავები პირდაპირ კავშირშია თქვენს უსაფრთხო მგზავრობასთან. ამიტომ ნუ გადადებთ. გვეწვიეთ თეგეტა მოტორსის ფილიალებში და შეცვალეთ ზამთრის საბურავი ზაფხულის საბურავებით.